Holy dili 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 dela. Tao gad mishwi magalo dela dela. Racha shest statistikurat qvelaze meti gulsartiani da khachapuris variatsiebi iqo da qvela es kerdzi aris shesatsiravi sakralizebuli da ritualuri kerdzi es imas nishnavs rodesats kerdzi sakralizebulia da ritualis natsilia is aris autenturi autsileblat magalitad bogchuani magalitad sheketsili magalitad ganatexi purevi da raton khvia ganatexi purevi khelis gulze daidebnen alionze amodiodnen tadzarshi ro ukve khristianobis dros shemoulidnen ამ ტაძარს ლოცვა ლოცვით და ყველას შეეძლო ეს პური მოეტეხა, ამიტომ ქვია განატეხი. უფალო ღმერთო, შენ შეეწიე ჩემს ოჯახს, ჩემ შვილებს, დაიფარე ყოველი საფრთხისგან, მიეცი ღვთისწყალობა, სიკეთე, სიხარული შენი ფრთების ქვეშ. რაჭა, რა თქმა უნდა, ბევრი რამით არის განთქმული, თავის ბუნებით, თავის სიყვარულით, თავის წყლებით, თავის კეთილი ადამიანებით და ძალიან კარგი კულტურით და მოხენით და პატრიცემის სტუმრისადმე. ამასთანავე ერთად განთქმულია გვაქვს ძალიან ბევრი სალოცავები, სალოცავზე მიმავალმა აუცილებლად რაჭვარმა ადამიანმა განატეხი უნდა გამოთქვას, ამის გარეშე არ არსებობს. განატეხი ცხვება ხაჭაპურის გულსართით, ცხვება კარაქის გულსართით და ცხვება ზეთის გულსართით. ნიგოზი არის გულსართიანების განატეხის მთავარი შემადგენელი ნაწილი. სიმდიდრე ჩვენი გასტრონომიული კულტურის ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მახასიათებელი არის, რომ ყველა რეგიონს აქვს თავისი ყველი, თავისი, ასე ვთქვათ, ღვინო და თავისი განსაკუთრებული კერძი, რომელიც შეიძლება ამ რეგიონის საიმიჯო რესურსი იყოს. აქ რაჭაში ვეგეტარიანულ ობიოს ვერ შეხვდებით, იმიტომ რომ უბრალოდ არ მზადდება ღორის მუცლის ქონის გარეშე. ლობიანს, თვითონ საკუთრელ შეჭამად ლობიოს, ყველაფერში აუცილებლად არის მუშაობს და მოკმედებს და ჩარევლია ღორის ქონი. ამით ის უნიკალურია, სხვა გემო აქვს. რაჭული გასტრონომიის ერთ-ერთი განსაკუთრებული მარგალიტია ეს არის რაჭული ლორის გამოყვანის წესი. ენდემურად დამზადებული ლორი განსაკუთრებულად საინტერესოა როგორც ჩვენ ადგილობრივი მაცხოვრებლისთვის, ასევე ნელ-ნელა ხდება მთელ მსოფლიოში ძალიან საინტერესო პროდუქტად. ეს არის მიგნება, ეს არის მათი აქცენტი, მათ მიერ დასმული რაღაცა გარკვეული ძაღლისნიშანი, გამორჩეულობა, თუ კი საუბრობთ უნიკალურობაზე. შენ ნახულობ იმ ენდემურ პროდუქტებს, რომელიც ყველა ქვეყანას ხდის უნიკალურს და ჩვენ ქვეყანაში უამრავია ესეთი მარგალიტი და რა თქმა უნდა რაჭაშიც აი შეფმზარეულების ეს ჩამოსვლა ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა გასტრონომიამ შეძლოს განვითარება. საქართველოს გასტრონომიის ასოციაციასთან ერთად იმყოფებიან წარმატებული შეფზარეულები, რომლებიც როგორც საქართველოსში საზღვარგარეთ მუშაობენ სხვადასხვა ქართულ რესტორნებში. აუცილებელი არის, რომ ასეთმა მზარეულებმა, რომელსაც აქვთ უკვე ბევრი ქვეყნის სამზარეულო იციან და იციან ტექნიკა, როგორ იმუშაონ, ასევე თავის ქვეყნის რეგიონალური სამზარეულოც კარგად გამოიკვლიონ. შემადგენელი გულსართიანია აღმოჩენილი რაჭის რეგიონში. ძალიან მნიშვნელოვანია, როცა უშუალოდ იღებ მონაწილეობას ამ ყველაფრის მომზადებაში, იგივე ცომის, რომელიც სულ სხვანაირად მზადდება, იგივე ფხლოვანის შეზავებაში, რაც აქამდე ჩვენ არ ვიცოდით. ლობიანი და ლობიო, რომელიც იკმაზება და იზავება სულ სხვანაირად რაჭული ლორით, რაც ჩემთვის ახალი იყო და აღმოჩენა იყო.
ძველი რეცეპტების ძიების დროს უფრო მეტ ყურადღებას მეპირადად ვაქცევ ხოლმე ინგრედიენტებს, რომლებიც ქალაქში არ არის და რომლებიც დავიწყებულია და რაჭაში აღმოვაჩინე თიოში, ესეთი გამხმარი მხმელი მცენარე, რომლითაც აკეთებენ შეჭამანს ტყვიებთან ერთად და ქვია ბუღლამა და ძალიან საინტერესო აღმოჩენა იყო ახალი ჩემთვის და ასეთი მოგზაურობების დროს ყოველთვის უფრო მეტად ვაკვირდები ხოლმე რაღაც ტექსტურებს. Და მე ვცდილობ რომ ჩემს კერძებში ეს ტექსტურები გამოვიყენო ხოლმე. დღეს გავაკეთეთ ბუღლამა, გავაკეთეთ ბოხჩვანი, გავაკეთეთ განატეხი, არც ერთის შესახებ ინფორმაცია არ მქონდა და საინტერესოა ძალიან. შეხედეთ, აი ეს გაუკეთდება ასე. რაჭულ სამზარეულოში გამოირჩევა პროდუქტების ინდივიდუალიზმი, ისეთი პროდუქტები ხდება, რაც არ ხდება სხვაგან. რაჭულ სამზარეულო ნამდვილად წარმოდგენილია ხანჭკარის გარეშე. დღეს მოხსენით ქვევს თავი და რაღაც ნაღმაფრენა იყო ეს ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემთვის პირველი იყო ხვანჭკარისთვის თავის მოხსნა. რაჭულ კერძებს ხვანჭკარა სხვა ავთენტურობას აძლევს. გასტრონომიული კულტურა და გასტრონომიული ტურიზმი სრულიად სხვა ცნებაა ვიდრე ფუდ ტურიზმი. და რატომ? იმიტომ რომ საკვები არის რიტუალის ნაწილი და ჩვენი ფენომენი ამ მიმართულებით არის უნიკალური და რატომ? აი ეს წარმართული რიტუალები ძალიან კარგად შეერწყა ქრისტიანულ რიტუალებს, თითქოს და მისი ავთენტური ნაწილი გახდა. ჩვენ ახლა სადაც ვიმყოფებით ხომ მრავალძალი, სოფელსაც ეს სახელი ჰქვია, ეს არის მისტიური ადგილი, იმიტომ რომ დაკავშირებულია წმინდა გიორგის მრავალ ძალობასთან, ანუ ყველაფერი მრავალი მიმართულებით, რაც არ უნდა ინატრო აქ ხო? რაც არ უნდა შეთხოვა ამ ძალას, ამ სიწმინდეს, რაც აქ ინახება, ყველაფერი აგისრულდება და ეს ძალიან კარგად ერწყმის ჩვენს ოდიდგანვე მომდინარე ადათებს და წესებს და ამით არის რაჭა უნიკალური და გამორჩეული. დროხისა და ხარის თავები არის. ლეგენდის თანახმად ეს არის ოსმალებისგან შემოძირული დროხა და ხარი აქ. რომლებიც დაკლეს აქ და ნიშნად ამ ტაძარში მობრძანებისა თითო ანტი ერთი ძროხის ერთი ხარის შემოსწირეს ამ ტაძარზე. არის მნეგური ფრესკა საქართველოში ორად ორია, ერთი არის აქ, მეორე აფხაზეთში ილორში კლავს ლომს არსადელერი ასეთი გამოსახულება. ტაძარი ისტორიულია, ძლიერი არის, მადლიანი პატრიარქმა ბრძანა სამჯერ აქ მოლოცვა უძვის იერუსალიმში მიღებულ მადლსა. ჩვენ ვეცდებით აღვადგინოთ რაჭული ყველი წყალ დასხმულა საგემოვნო თვისებით. ძალიან გავს ერთდროულად ორ ყველს, დამბალხაჭოს და ნარჩს. ახლა დამოყვანილი ყველი კარგად გაწურული ჩაიტენება, დაიტკეპნება, იბჟინება, როგორც აი გზას ბჟინავენ, ესე იბჟინება კარგად და შემდეგ ინახება დაახლოებით 3 თვის განმავლობაში. ვერ ამოაქვთ დანითაც კი იმდენად მაღალცხიმიანია და იმდენად რთულია მისი ამოღება. ამიტომ ასხამენ ცხელ წყალს, ამიტომაც ქვია ყველს წყალ დასხმულა. რაჭული გასტრონომია არის ჩვენი ქვეყნის სრულფასოვანი და ძალიან საინტერესო რეგიონი.